მოგესალმებით. დედამიწის ყველა ხალხს დაკერდოთ საქართველოს, სულოცავშობა ახალ წელს, ძველი სტილი დამდეგ ახალ წელს, სპორტულ სამყაროს უსულებ ფერპლეის, ანუ შეჯიბრება დაწერილ და მორალურ კანონებისა და წესების დაცვით, ქართველ სპორტსმენებს ახალ შედეგებს და პირად რეკორდებს. საქართველოს ძალოსნობას კი რიოს ოლიმპიურ თამაშებზე ლიცენზიებს და თბილისის ევროპის ჩემპიონატის უმაგრეს და უმაღლეს დონეზე ჩატარებას. რავას და ესწარით მეგობრებო.